დღე მშვიდობისა, ტკბილებო და კარგი. ეხლა წუხელი თით რა დამიმართა? წუხელ ლაივში ვიჯექი. ლაივში ვიჯექი ხალხო. ხო და ვუყურებდი ხინკლის სამეფოში წავიდე თუ იძახოდნენ TikTok-ზე. მე კი არ ვიყავი ლაივში, სხვებს ვუყურებდი. მომინდა ხინკალი ხალხო შუაღამისას, ეს ჩემი კალორიები ნაჭამი მაქვს ბოლომდე მითხრეშილი. 1400 რაღაცა. ანუ 1400 რა, 1413 თუ 17 თუ რაღაცა ეგ. მომინდა ხინკალი ხალხო, ეს წარმოვიდგინე რომ ჩაკვეჩავ და ეს წვენი და მთელი ამბები და რაღაცა და რუღაცა და ვაიმე შუაღამეა. 11 და რაღაცა და ნუ მე რა ვფიქრობ, კაია, გვიანია მეთქი, მაგრამ იქაც გააჟღერეს ეხა როდის ხომ რო წავიდე თუ გვიანი 24 საათიანიო ხინკლის სამეფო. ხო და ჩემს მარათონში გოგო რომელმაც ეს ხინკლის სამეფოს ამბები იცის და ვკითხე, მეთქი, რომელ საათამდე მუშაობს? კი 24 საათიანიო. მეთქი შანსია რა ეხა ჯერ ფულს არ დავხარჯავ ხინკალში ამ შუაღამის 12 საათზე. მერე მეორე ყველა ნაჭამია და მე თუ მინდა რომ ზედმეტი ვჭამო, ოკეი, მაგრამ ამათ რა დააშავეს მეთქი ეხა შუაღამისას რო ხინკალი მოვუტანო თქო. თან ანუ ხინკალი კი არ მენატრება. 10 სექტემბერს ხო ვჭამეთ ხინკალი, ვაფშე არ მენატრება ხინკალი. პროსტო აი მომინდა რა, აი რაღაცა რო ნახავს სადღაც და რომ მოგინდე, რომ ვატყდები. ხო და ავდექი ხალხო, მოვხალე მიწის თხილი გამწარებულზე. ხო და კიდე ვიღაცას უჭამია, მე არ მიჭამია ამდენი. აი ეს, ნახე. აი ერთი ეს რო იფარებოდა და აი ესე ხელში მუჭა აი ესე, აი ესე ამოვიღე, ამის დაახლოებით ნახევარია ეს. ალბათ 1.50 გრამი იქნებოდა, არ დამithვლი. ხო და ვჭამე და ვჭამე გამწარებულზე. მაგრამ ხინკალი მაინც არ შევკვეთე. ასე. მერე უნაფსაც ვეძებდი, კიდე კაილია სადღაც გატანილი ქონდა აივანზე, სიცივეში და ვერ ვიპოვე. მადლობა ღმერთს, რომ ვერ ვიპოვე. ხომ. დღეს უკვე არ მინდა. ეს საერთოდ 1%-ითაც კი არ მინდა. გაგონებაც არ მინდა. ვაიმე, აუტანელი ქალი რო იქნები რა, აი აუტანელი. აუტანელი. შაქარი 6 გრ. და ეხაც მინდა მიწის თხილი, ყავა და შაქარი. ოღონდ ერთი მუჭა არა, ეხა ცოტა. სულ ცოტა, სულ. აუ, გაიგო ნახე და წამოვიდა, ამისთვის ავიღო ცოტა. ეს ბონის. 12 გრამია. ეს ჩართულია? ხო, ჩავრთა. აი ესეთი ამბავი ხალხო. ჯამაათ რა. ხო, ეხლა წარმოიდგინე დღევანდელი ბავშვებისთვის, რომელსაც შეხება არ აქვთ ფერმასთან, ცხოველებთან, სოფელთან რაღაცა. არ ამხელა ისაა სიხარული, რომ ნახულობს ცოცხალ არსებად, ფუმფულას, საყვარელს და თან თუ იცის რომ თავისია, ხო საერთოდ. ანუ მე ვაფშე გიждდებოდა პირველ, ანუ ეხლა მიჩვეულია იმას, რომ ძალიან მოვიდა ნახა ეს არისო და აიბზუა ცხვირი. მოქანდა ეგონა რაღაცა სხვა დამიყარა. ფილეს ვაჭმევ ხომ ეხა თინუს ცოტას ჩემს და ეგ ეგონა და. რო აღმოჩნდა, რომ ეგ არ იყო. მეც ძალიან მიყვარხარ მზე და მთვარე. აბა როგორ ხართ? აბა როგორ ბრძანდებით? კარამელის სირუფი რო გამოვიწერე ვალბერისიდან ხო იცით გუშინ? მოკლედ ხალხო ვალბერისში ჩამოვიდა ჩემი რაღაცა. და მივდივართ ვალბერისში. სად მიდიხარ ევა? ვალბერისში. ჯიჯი ჰაუს. ჯიჯი ჰაუსში მერე კი. ევა, ნენა ის ვერ თქვა და მეორე მოხილე. აბა რა. არ დაიბე ევიტო. ორი ყური აჭია. იკამ კარტოფილი ჭამა და იმის მერე რამდენიმე საათია აღარავის უნახავს. მიცვალებულებში დავდიოდე სამოთხეში ვიყავ. რა არის ამდენი ჭამა? ჭამა კი არა, აღარ მაწყინა მე. აუ. პომიდორი რაღაცა კატასტროფა მოდიფიცირებული. ეხა პომიდორს დააბრალა 5 კილო კარტოფილის ჭამის მერე. პომიდორის რა აჰა. ეს ერთი ზომით დიდი შეიძლება კიდე. ეს ზომა არა. ნუ კაია, ცოტა ხიმოზური გემო აქვს, მაგრამ რაღაცაში თუ ჩაასხა უკვე მაგრამ ყავაში არ მომეწონა. ასეთში არ მიცდია. ანუ უნდა ლექოში ვცადე და ბავშვებმა თქვეს ჩაიში ძალიან კაია, თორნიკე უფრო სწორედ. <coughs> დღეს არჩევნები გვაქვს, ხო? არჩევნები. ეს ბონჩკასი. ნიჩკა ნიჩკასი. ეს ჩემი. შენ გემოზე. აი ხა ნახე, ეს ხო მიდევს ჩემთვის ისა. რა ქვია, მიწის თხილი. გვერდზე ბონისთვის, იმიტომ რომ აი ამ ჩემ დათვლილ კალორიებში შემოვა წილში. თუ არ მივცემ. ძალიან უყვარს მიწის თხილი. იცი რა ჯანსაღი საკვები უყვარს? და ასე. დილა მშვიდობები. ჩემო კარგებო. ნუ რა კაია. არა კარგი, არა კარგი, არა კარგი. რა კაია. რა კაია ღმერთო. წაბლი მინდა. ყოფილა უკვე. მე ძალიან მიყვარს წაბლი, ხო იცით? მოხაშული. შემწვარს ვერ ვწვავ თორე, შემწვარი ძალიან კაია. ბაზარი ორბელიანზე ვჭამეთ მე, ბლანკმა და მარიამ ჩხაპელიამ. შემწვარი აუ რა კაი იყო. აუ არა რა, აი მიწის თხილი რო გემრიელია, მე არ ვიცი კიდე რა არის ეგეთი გემრიელი, მართლა.. დღეს არანაირი იდეა არ მაქვს საჭმლის. არა შეიძლება მოვამზადო გოგოებო. იკამდან ბარა რამე სუპიან ბორშვი გააკეთეო. მაგას გავაკეთებ საღამოსთვის. იმიტომ რომ მოვა მაგ პერიოდისთვის. ვაფშე არ მინდა მე. და რა ვიცი, არ ვიცი რა შეიძლება გავაკეთო. და დიდად სურვილიც არ მაქვს რამე რომ გავაკეთო მეზარება. ზოგჯერ მაქვს ხოლმე ეგეთი დღეები. თქვენ ხართ ეგრე გოგოებო? აი რო გეზარება რაღაცის გაკეთება. ახლა მარტო თუ ცხოვრობ, ძალიან ადვილია ესე გადაივლი შენით რა, მაგრამ ოჯახი როა. ნუ აი სუპს ხო გავაკეთებ ყველა ვარიანტში. საღამოსკენ იკასთვის. მაგრამ ბორშტს გავაკეთებ და მეც შევჭამ. ბორშტი მომენატრა. აი, კაი აზრი. ანუ ნინე, გუშინ რო გავი აბა ეხლა ვნახოთ კომენტარები. თან აქ ვქაქანებ, და მოკლედ ქაქანა ვარ რა. ნინიკო, როგორი ბედნიერი ხარ, უხრა კარგია, მგონია რომ დაიბრუნე შენი ადამიანი, ასე ვფიქრობ. ალბათ არც დამიკარგავს. ლელო, ნინი, როგორ ხარ საყვარელო, მეც ძალიან მიყვარს შემოდგომა, სიმყურდროვის შეგრძნება მაქვს, მეც ძალიან ჩემია. ხანძთუნა ნინი გილოცავ კარგ პასუხს, ასეც იქნებოდა უფლის წყალობით იხარე და იბედნიერე ჯანსაღი ულამაზეს ოჯახში. ძალიან დიდი მადლობა საყვარელო. ეკა, მიხარია რომ გიხარია, სულ გემღერებოდეს, მადლობა. შუბას ვჭამთ მე, ანდრია და ლია. ხო და ვჭამეთ სამივემ და კიდე არის, აი ნახევარი ის რაშიც კონტეინერი რა, რაც დავდე. მაგრამ საერთოდ დანახვა არ მინდა. ჯერ ერთი იმ თევზით არ მომეწონა და მეორე ერთი იშვიათად რომ მეორე დღეს საჭმელი მინდოდეს, რაც წინა დღეს ვჭამე. აუტანელი ქალი ვარ. მანც უნდა ვიყიდო ფილე. ან ის. ია, ჩემო ლამაზ და საყვარელ ნინი, სულ ბედნიერი და გახარებული გამყოფოს ღმერთმა. მიყვარხარ, მეც ძალიან მიყვარხარ ძვირფასო. ლელუ, ნინი სულ ბედნიერი უნდა იყოს საყვარელო ჯანმრთელი, უფალმა დაგიფაროთ. მადლობა ძვირფასო. მარიამ, ნინი ლამაზო, როგორ ხარ, ძალიან მომენატრე. ანი, ჩემი თვალებციმციმა ნინი. ირმა, იხარეთ მუდამო. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ყველას, ყველას. მოგესალმები ნინი, როგორ ხართ? საყვარელო ოჯახში. მარიამ, მადლობა ძვირფასო. დილა მშვიდობის ბედნიერი დღე, ლელა. მარიანა, მე მგონია თქვენ სამზარეულოს ძალიან მოუხდება ორივე მხარეს, ხოლო დაბლა გადაბმული კარადები და ზემოთ მხოლოდ ერთი ორი თარო, ვისაც ადგილი აქვს ყველაზე ლამაზი ეგ მგონია, ეს ზედა კარადები ნუ მე პირადად არც მომწონს და მგონია სივრცესაც კარგავს. ხო, მეც მიფიქრია რომ სივრცესაც კარგავს. მაგრამ აქეთ მხარესაც კარა და რატომღაც არ მიფიქრია. არ ვიცი. ლელა ბარაქა თქვენს ოჯახს, ილია დედას დიდ დღეს სიცოცხლე და ჯანმრთელობა, მადლობა. ციცი, როგორ უხდებით ერთმანეთს ნიშენ და იკა. ზაო, წაიწვილი დიდ დღეს ბედნიერად გამყოფოთ ღმერთმა ერთმანეთის სიყვარულში. მადლობა ძვირფასი, დიდი მადლობა. როზეტა, ნინიკ წერდა ეტყობა არ გიჩანს ჩემი კომენტარები, როგორ ხარ მადლობა შენ ამ ვიდეოსთვის. მე შემომაკლდა შენი კომენტარები და მეგონა რომ ალბათ დაკავებულია თქო. ესე იგი არ მოდის? ინგა თვალს რო გავახელ ნინის ტკბილი ხმოვანი შეტყობინება ხვდება ჩვენი მარათონის ჯგუფში. უკვე კარგი განწყობით ვდგები და მერე ჩემთვისაც იწყება იგივე რიტუალი, ყავა, ვტკბები, შოკოლადით ვიწყებ დღეს პოზიტიურად, პრობლემებზე ფიქრით არ ვიღლი თავს, მაინც ვერ გავექცევი, უბრალოდ მივყვები დინებას. ვაიმე, ჩემი ინგა, ესე იგი ინგა 2 საათით ხო უკან არის ინგას დრო და მე რო დილის 8-ზე გვიღვიძებ, ეგრევე ხმოვანს უშვებ მარათონში. ჩემი ღმა იქნება, აბა რა იქნება პირველი. ხო დავიძრა და ტკბილად ჩაგესმი მაგ დროს. როგორ გამეცინა. დილა მშვიდობისა, ჩემო ტკბილებო, მიყვარხართ ძალიან, რა ვიცი, ყველაფერს კარგს გისურვებთ და ვიყოთ ჯანმრთელები, ბედნიერები, ვიაროთ ჩვენ გზაზე, ვიყოთ ჩვენი თავი და ვაკეთოთ ის, რის კეთებაც გვიყვარს და შეგვიძლია. ეს ბევრს ნიშნავს. ყავა ვერ დავლიე რატომღაც. გარეთ წავედით. გასასეირნებლად. ესენი ნახეთ ხალხი. რატომ მოვინდა დედაკაცი? რა საყვარლები არიან. რატომ მოვინდა დედაკაცი? მოკლედ ხალხო, ვაკეთებ ბოლონეზეს. ლია, შენ ის გაქვს თუ არა? რა ქვია? აუ, რა ქვია ღმერთო? კომბოსტო. აა აბა ვნახოთ გვაქვს. მამითას კი არ მინდა, მაგრამ. საღამოს იკამ ან ბორში ან სუპი გააკეთეო. ხო და ორ ნაბიჯ კომბოსტო მოიყიდა და ბაზარში არის ეს ძველი. არა, მე მიყვარს ესეთი. ორ ნაბიჯში რო იყიდება. ეს არის სულ აი რო შეხედავ რა მაქსიმალურად ბევრი სასუქი მაქვს რა ისეთები. ეს და იქ იშოვდი ისეთი. ყველას ბევრი სასუქი აქვს. მაგრამ მე რომ ამას მე ხო იცი როგორ მიყვარს, მაგრამ ამას რა შემაჭმ. კახური საზამთრო რო ვიყიდეთ იმ ბიჭმა თქვა, რომ აი ჩვენ ბავშვობაში 5000 თეთრი რო ღირდა სანამ საერთოდ არ უყრიდით ხოლმეო, პაპაჩემიო არ უყრიდა საერთოდ. ეხლაო რომ უყრიო ძლივს ამოდის და ძლივს საერთოდ არაფერი აღარ ამოდისო და ანუ არ არსებობს ისო რომ არ გქონდესო. საზამთროებზე თქვა და რამ გაყო ეხლა ეგ. ხო. არა, გასაყიდად რო უნდა. რაშია საქმე? აბა ალბათ ბუნებრივი სასუქი შეგვქონდათ, თორე ნიადაგი ყოველთვის იყიდება და ყოველთვის რა წყობაც არ უნდა. ადრე ხო ხან ასვენებდნენ, ხან რაღაც ამხელა მოთხოვნაც არ იყო ეხლა რო აქ. შედავა ალბათ ბუნებრივისაც და ეხლა კიდევ ანუ მარტო ის ნორმატივი არ უნდა შეიტანონ, თორე ნორმის ფარგლებში სხვა. მე კარგად ვიცი როგორ მიყვარს კომბოსტო, მაგას რა შემაჭმევ შენში დახედავ რა. ერთად მე შეკერა მაგას. ხო და ამ ბაზარში ისევ შემორჩენილია ეს ძველებურად ძველი ჯიში. ეხლა შენ ეს არ მოგეწონება. არა, ძველი არ მომეწონება. იმიტომ ძველი და თაროდის ვიყიდე ეხლა მე სალათაში ვხმარობ, ამას მირჩევი რომ აი ახლა აქ როგორ მიყვარს ბოლონეზე? სწრაფი, გემრიელი. რა თქვა, იცი მაგას რა. და ეტყობა რა გაგლებას რო გაგლება. ასე ვიზუალურად ვერ შეა. ძალის ხდება რო აქ რა რო არ იქ. ეგ ეგრე გეჩვენება, იმიტომ რომ ის ჯიშები მოგწონს შენ. არა რა მეჩვენება კაცო. აი ეს გული და ეს ძარღვები აქ გროვდება სასუფიო, მაგას უფრო მსხვილია. მაგას იმიტომ რომ ეგ ის რაღაცნაირი სხვანაირი კომბოსოა ის ჯიში, შენ რომელიც გიყვარს და ეს ისე არის სქელი ჯიშია, ანუ. ხო და იქ თქვეს რომ ეს აი ძველქართული ჯიშებიაო და შემორჩენილი არის. მართლაც არის რაღაც. ხო და ეს კიდე ეს სუფთა ბიზნესია რა. სოფლის მეურნეობაში თუ შეიძლება რომ გაკეთდეს. დიდი შრომაა ზაფხული. კოსმეტიკამ როგორ დაალამაზა ეს შენობა. ჯერ სადა ხარ ისე კანფეტკას გააკეთებენ. კოსმეტიკა თორე ეხლა ძველად რო ილესებოდა და ისე ყოველიღა გარდასავე. თვითონ გალესვა კოსმეტიკაში არ შედის, მაგრამ აი მალე არ გაშედის და ეს პანელები. ეს ტაფილოჩკები. მიყვარს. აი გადავარტეს და არა. მიყვარს აი ეს აი. აი ეს აი ეს აი ეს. ბოლოს გამოდის. ეს მიყვარს. რა უყვარს ჩემს დედიკოს, მეც მიყვარს. ჩიჩიებიო და ყველიო და ბროკოლიო და საფილო რაღაც ყურადი და რაღაც რომელიმე ბონი არის ჯანსაღი კვების გოგო. ხო. პრიათ. პრიათ, პრიადოსანი. ყველაფერი უყვარს, გემრიელი, ჯანსაღი. ღილი. თან გემრიელი, თან ჯანსაღი. რა შენ. ხო, იმიტომ რომ ყურს მაგალითად არ ჭამს. ეგ რა საჭმელიაო? ხო, ეგ საჭმელი არ არისო. ხლებცი უყვარს. ხლებცი სულმაცლოვანი. ალტერნატივა პურის, ხო, სულმაცლოვანი თანაც. ჯანსაღი თუ არ არის, არ შევჭამ. არა და ხო, საფილო როგორ მოუხდა. ფერებში. Oh my goodness. Oh my goodness, რა შენ? არ დაგროვდეს მეთქი. აბა ეხა გავაკეთო ხალხო ბორში. იკამ დამიბარა რამეო, ანუ სუპიო ან ბორშიო რა, უფრო ბორში უნდაო. ხო და რა უნდა? ესენი ხორციან ბორშს არ აჭამენ. უფრო გემრიელიაო უხორცო. ხო და უხორცო ბორში აგირგინო თვალი, რა უნდა ამის გაკეთებას? ბორში და ძალიან მიყვარს. ადრე ხორციანსაც ვჭამდი, კარგად. აგია მარტო ხორცს ჭამდა, მახსოვს. ზოგიერთი როგორია? აუ და. იმას ავაკეთებ, მინდა ხვალისთვის და ჩაშის ვკომპოსტო როგორ მომენა რა. ეს როგორ ყველაფერი რა. გოგო, რავი, მე არ მიძღოდა და შენ. შეჭამს შენ მაინც. ეგ როგორც ხოცის მაგივრად. დავხსნი და დღეს მე ეხლა ცოტა დამკეთებელი არა. ხვალ, ხვალ. ხვალ დახვე და გაკეთებას რა. ხო. დახვსი და ეს ხორცინიც არის რა. შეიძლება ჩვენი რა.